რატომ მოდიხართ აქ ყოველდღე რასა პროტესტებთ? რა სიტყვით? დღეს განაცხადეს რომ ეს აღარ არის პროტესტი, არის ბრძოლა. თქვენი შეფასება? ნამდვილად ჩვენ უკვე მეცხრე დღეა ვდგავართ ერთად ერთი მიზნისკენ, ერთი მიზნისთვის, რომ ქართულ ხალხს სურს ევროკავშირში გაწევრიანება, ევროინტეგრაცია. ძალიან კარგად ესვით აბსოლუტ ყველა ადამიანს, ყველა პროფესიის ადამიანს რას ნიშნავს იყო იმ უსაფრთხო სივრცეში, როგორიც არის ევროკავშირი, აუცილებელია ყველა ვიცოდეთ, რომ აქ დგას აჭარა, ეს არ არის მხოლოდ ერთი კონკრეტული ქალაქის ან მთელი ქვეყნის პროტესტი და ბრძოლა და ძალიან მნიშვნელოვანი აღნიშნოთ, რომ ყველა ვიცოდეთ, არალეგიტიმური მართლობა ან ადამიანი ვერასდროს ვერ მიიღებს სწორ გადაწყვეტილებას. ლეგიტიმაცია ნიშნავს, რომ შეიტანოს პასუხისმგებლობა ყველა ადამიანზე და ჩვენ აქ ვინც ვდგავართ, ჩვენ გვაქვს პასუხისმგებლობა სამშობლოს მიმართ, ერთმანეთის მიმართ და ყველაზე მთავარი, ეხლა ვინც ხედხართ სახლში, ვისაც გაქვთ რაიმე ტიპის შიში ან ეჭვი, იცოდეთ, რომ ნუ ელოდებით მესიას, ნუ ელოდებით სხვას ხსნას. თითოეულ ჩვენგანში არის ის ხსნა, რომელიც გვაძლევს შესაძლებლობას ხვალინდელი დღის იმედის და ეს იმედი სწორედ აქ სუფევს და რაც სავარია ჩვენი მოთხოვნა, ჩვენი პროტესტი, ჩვენი ბრძოლა მხოლოდ და მხოლოდ ემსახურება იმას, რომ ქვეყანაში ლეგიტიმურმა მმართველობამ მიიღოს ლეგიტიმური გადაწყვეტილებები იმის, რომ თითოეული ჩვენგანი გრძნობდეთ თავს ბედნიერად ამ ქვეყანაში.